აბრამ სეფიაშვილი აი აქ დაბადებული გაზრდილი ძალიან დიდი ქართველი და ძალიან დიდი ებრაელი. დღეს 3 მაისს სამტრედიაში ვიზიტით იმყოფებოდნენ კულაშელი ებრაელები. სტუმრებმა მოინახულეს დაბა კულაში არსებული სინაგოგა და ებრაული სალოცავები. დაათვალიერეს ის ადგილები, რომლებიც ქართველებისა და ებრაელების მრავალსაუკუნოვან მეგობრობას ასახავს. ძალიან ბევრი სიტყვა სიყვარული გვაქვს ამ ურთიერთობაზე. მე 95 წლის კაცი ვარ უკვე და 55 წელს ასული ვარ. ჯერ ჩემი ქართული ენა, მეორე ჩვენი სიყვარული საქართველოს ადგილზე ეს უკვე მეოთხეჯერ ჩამოვიდივარ აქ. და გითხრათ ერთი რამ, რომ აი თქვენ წარმოიდგინეთ 8 წლის 9 წლის ვიყავი აქ და ძალიან ბევრი სასიკეთო ცვლილებებია. ბატონ დავითი არის ის ადამიანი, რომელიც სამტრედიას საქართველოსთვის ემსახურება. სტუმრებს სამტრედიაში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დახვდნენ. კულაშელ ებრაელებს გულთბილი მასპინძლობა გაუწიეს საკრებულოს თავმჯდომარემ ვაჟა სტურუამ და მუნიციპალიტეტის მერმა დავით ბახტაძემ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი ჩვენს მუნიციპალიტეტში გახლავთ დაბა კულაში არსებული სინაგოგა. ეგ სალოცავები, რაც მრავალსაუკუნოვან ისტორიას ინახავს, ასევე ინახავს ქართველთა და ებრაელთა 26 საუკუნოვან მეგობრობის ტრადიციებს და ძალიან სასიხარულო ფაქტი არის დღეს ბატონი აბრამ სეფიაშვილი ესტუმრა კულაშ მის მშობლიურ კუთხეს სალოცავს და ამასთანავე ჩამოსულია მისი ოჯახის მთლიანი შემადგენლობით მცირეწლოვანი ბავშვები ყავს წამოყვანილი, რათა გაეცნონ იმ ტრადიციებს და ჩაუნერგოს ის სიყვარული მშობლიური კუთხის ბატონმა აბრამმა თავის თავმავლობს და ეს ძალიან გვახარებს. ზოგადად ხშირად არის წარმოდგენილი ებრაული თემის ვიზიტორები, სტუმრები ჩვენთან მუნიციპალიტეტში ძალიან აინტერესებთ ის ტრადიციები, რა ტრადიციებზეც აღიზარდა მათი წინაპრები და ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა ამ ადამიანების ჩამობრძანება, რათა განმტკიცდეს 26 საუკუნოვანი მეგობრობა და მუდამ იყოს გადებული მეგობრობის ხიდი ქართველთა და ებრაელთა შორის. კულაში დავიბადე, გავიზარდე. იმის შემდეგ რამდენიმეჯერ ვიყავი, მაგრამ ყოველთვის რომ მოდივარ აქა, ჩემთვის არის უდიდესი სიხარული და აღდგინება იმ მხრივ, რომ მაგონდება ყველაფერი. ახლა ხედავთ ცარიელ სინაგოგას, სკამეკებს არიან ეს ჩემ დროს იყო გაჭედილი ყოველთვის. არა თუ დასაჯდომი ადგილიც კი არის ხოლმე და ახლა რომ უყურებ ამას, თუმცა სიმართლე გითხრათ, გული მტკივა, იმიტომ რომ ასეთი საზოგადოება აიყარა და წავიდა მიატოვა თავისი ეს მშობელი ადგილი და ეხლა ცხოვრობენ უმეტესობა ისრაელში, რა თქმა უნდა, და ნაწილი სხვა ქვეყნებშიც. ჩვენ კი წავედით, მაგრამ საქართველოს ჩვენში დარჩა. შიგნით, გულში არის. და არასოდეს დავიცვათ. მე პირადად 55 წელზე მეტია წავედი აქედან. ხედავთ ესე რომ განვისწროს პატარა ბავშვი ქონდას და ასევე არის ყველა და უმრავლესობა. აბრამ სეფიაშვილი მშობლიურ კუთხეში ოჯახთან ერთად დაბრუნდა. მისთვის ვიზიტი განსაკუთრებით ემოციური აღმოჩნდა, ვინაიდან კულაშის სინაგოგა ის ადგილია, სადაც წლების წინ მან და მისმა მეუღლემ იქორწინეს. დელეგაციის ერთ-ერთი წევრი შალომ მიხელაშვილი ამჟამად ქალაქ აშდოდში ცხოვრობს. ის კულაში მეუღლესთან ერთად ჩამოვიდა. მე ვარ კულაშის დაბადებული 1957 წელს, სწავლობდი ვანოსურვა სკოლაში. ჩემი მეგობარი იყო ერთადერთი თქვენთვის ცნობილი კარლო კალაძე. ეს სკოლაში სწავლობდი პირველ კლასზე და 12 კლასი ერთად დავამთავრეთ. დღეს რა განცდა გაქვთ ამდენი წლის მერე ჩამობძანდი? ძალიან განიცდი და რა ვიცი, ასე ამაზე უკეთესი სიხარული დიდი ხანია. 53 წელია ისრაელში ვარ და ეს სიხარული ახლა დაუწყარია. აქ დავიბადე, აქ მოვინათლე, აქ ესწრებოდით ხახამ რეფაელის დარაშებს და მახსოვს რომ ადგილი არ იყო და აი აქედან ჩვენ ბავშვები აქედან უსმენდით ხოლმე. მე ვარ აქედან წასული, ვიყავი 19 წლის ნათელა ბოთერაშვილი. გათხოვილი შალომ მიხელაშვილზე. აქ დავიბადე, აქავით გიფეხი, აქ ვისწავლე დედა. ძალიან განვიცდი ასეთ შეხვედრებს ყოველთვის. რას ეტყვით სამტრედიელებს, კულაშლებს, ბევრი ადამიანი ძალიან სიყვარულს, კოცნე ყველას.
თუ ვისმეს ვახსოვარ. აი სახელიც აქვს გვარი გამომეხმაურონ ძალიან გამეხარდება. სტუმრებმა მოინახულეს ის მნიშვნელოვანი ადგილები, რომლებიც მათ საქართველოსთან და განსაკუთრებით კულაშთან აკავშირებთ. კუთხე, სადაც მათი ბავშვობისა და ახალგაზრდობის წლები გაატარეს. ჩვენ ვერასდროს ვერ დავიწყებთ ამ ადგილს, ეს ჩვენი კერა. კერა, სადაც ჩვენ ფეხი ავიდგით, სადაც დავდექით ფეხს, სადაც ვისწავლეთ, სადაც მივიღეთ განათლება, სადაც ეს არ დაგვიწყება ჩვენ არასდროს. მომისმინეთ, სადაც არ უნდა წავიდეთ ჩვენ, ისრაელში, ამერიკაში, ბელგიაში თუ პრაღაში. თან მიკრობა ჩვენი ერთი მნიშვნელოვანი ქართული ენა. ეს არის დამაკავშირებელი ჩვენ შორის, სადაც არ უნდა ვიყვეთ ჩვენ. ჩემი სახელი სიმა, პირადი ქალიშვილობის გვარი ბოცერაშვილი ვარ. მეუღლის სეფიაშვილი. აქ ცხოვრობდით, აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, დავამთავრე 8 კლასი აქ. რა თქმა უნდა, განცდებია, ახლა განმიცდი ყველაფერი, მას ვიგონებ ჩემ ბავშვობას. აი ეს შენობა რომ დავინახე, პატარა ბავშვი ვიყავი, კატანი მომყავდა. რაბის დასაკლავად, ყველაფერი ბევრი სკოლა, მთელი ჩემი ბავშვობა. ერთ რამეს ვიტყვი, რომ მეზობლები, მეგობრები, სკოლის, ყველა დიდი სიყვარულით და ვინც არის ცოცხალი ღმერთმა ღეგრძელობა მისცეს, ვინც არა და ის განუსვენოს მათ. და მე მინდა თვითონ ხელმძღვანელობას სანდრედიეს სკოლაში ყველას დიდი მადლობა გადაუხადე. ვცდილობენ იმას, რომ შემოგვინათ ნახოს ეს განძი ჩვენმა მომავალმა თაობამ. ნახოს ეს ყველაფერი თუ საიდან მოდის მის წინაპრები. ჩვენი სურვილი იყო ეს, რომ ჩემ შვილთაშვილებს ენახათ და რომ ეხლა პატარებია შვილთაშვილები, მაგრამ რომ გაიზრდებიან, იკითხავენ, სად არის ეს გადაღებული, რატო ვართ აქ. ეს და ამით გაგრძელდება ჩვენი ეს მეგობრობა და სიყვარული. ვიზიტი უკავშირდება ქუთაისში ქართულ-ებრაული ურთიერთობების სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის გახსნას, რის გამოც დელეგაცია საქართველოში იმყოფება. აღნიშნული ინფორმაცია გააჟღერა აკაკი წერეთლის სახელობის ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა შალვა კირთაძემ. განსაკუთრებული დღეები გვაქვს, სტუმრად გვყავს დელეგაცია ისრაელიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ქართულ-ებრაული ურთიერთობების ცენტრი იხსნება, სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი. დელეგაციას ხელმძღვანელობს ბატონი აბრამ სეფიაშვილი, ადამიანი, რომელიც დაიბადა, გაიზარდა კულაში, სკოლა აქ დაამთავრა და დღეს მისი ოჯახი ცხოვრობს როგორც ისრაელში, ასევე ნიუ-იორკში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ერთ-ერთი წამყვანი არის მთელი ოჯახი ამ ქართულ-ებრაული ურთიერთობის 1972 წელს, როდესაც წავიდნენ ისრაელში, აქედან კულაშიდან, მერე ბატონი აბრამის ხელმძღვანელობით 1973-74 წლიდან შეიქმნა ალია საქართველოს გამომცემლობა, იბეჭდებოდა ჟურნალი, გაზეთი. ჩვენ წარმოვიდგინეთ კულაში 2 ნაზე და ეფერებოდა ის ქართულად, როგორც საქართველოს, ასევე ფარში უდგა იმ ებრაელებს, რომლებიც ისრაელში ჩავიდნენ. ეს არქივი ბატონი აბრამის მხარდაჭერით საჩუქრად გადმოიცა ჩვენ უნივერსიტეტს, მისი გახსნა არის. ეს არის ძალიან დიდი მასალა და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენს უნივერსიტეტში დაიდებს ბინას უკვე და მომავალთაობას მიეცემა საშუალება, რომ სამეცნიერო კვლევები აწარმოონ ამ მასალებს დაყრდნობით და ბევრი ისეთი ინფორმაცია, რომელიც მანამდე ტაბუ დადებულად ითვლებოდა, დღეს უკვე გამოიტანონ ყველას გასაცნობად და მეტი ინფორმაციულობა იქნება ყველასთვის. ბევრი გავაკეთე იმისთვის, რომ საქართველოს სიყვარული და ქართული ენის სიყვარული გადამეტანა არა მარტო ისრაელში, არამედ მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში. ამჟამად მე ვცხოვრობ ნიუ-იორკში, ამერიკაში. მაგრამ ჩვენი ურთიერთობა ქართველებისა და ებრაელების არის ფენომენი, რომლის გავსი არ გააჩნია არც ერთ. და ისაც ახლა ჩვენ ბატონ შალვასთან ერთად ვაკეთებთ, ეს არის სწორედ ის საფუძველი, რომელიც კიდევ უფრო განვითარდება ჩვენი ურთიერთობა. ფედერალობაში მაქვს
ქართველებისა და ებრაელების. კიდევ თქვენი ნებართი ეს პატარა რამეს აღმოჩნდებდი, რომ უყურეთ. საქართველოს ძალიან ბევრი ერი ცხოვრობს. ძალიან ბევრი ეროვნების ხალხი, ეთნიკური უმცირესობები. არც ერთ ეთნიკურ უმცირესობას არ აქვს ისეთი დამოკიდებულება საქართველოს და ქართულ ენასთან, როგორც ებრაელებს. ჩვენ დაჟე დაგწინიან ზოგჯერ ებრაელებმა უკეთესად შეინარჩუნონ ქართულ ენას და ქართველებმა ხურობით ამობენ ასეთ რამეს. რომ ვინაიდან ჩვენი ენა ეხება იმ სუფთა ენას, რომელიც იყო 40-50 წლის წინ საქართველოში. დღეს ჩემ დასამწუხაროდ ქართულ ენაში უფრო მეტი გაირია ინგლისური სიტყვები, ვიდრე ქართული. და ჩვენ გვაქვს სუფთა ენა და ამიტომ გარკვეულად სხვადასხვა მეცნიერები სწავლობენ ამ ამბავს ეხლა და თქვათ ამერიკაში ამდენიმე მისურვანი სტატია გამოქვეყნდა ამ თემაზე და ამით საქართველოს გაიცნო ხალხმა. ემოციებით სავსე ვიზიტი კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს ქართულ-ებრაული ურთიერთობების სიმტკიცეს და იმ ტრადიციებს, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში ორი ერის მეგობრობასა და თანაცხოვრებას ეფუძნება. მადლობა მინდა უთხრა ბატონ დავითს, სამტრედიის მერს, დელეგაციას სამტრედიის საკრებულოს თავმჯდომარეს ესეთი თბილი დახვედრისათვის, ესეთი თბილი მოფერებისათვის, ზოგადად ეს ქართულ-ებრაული ურთიერთობა ნამდვილად არის განსაკუთრებული ურთიერთობა ნებისმიერი ერების ისტორიაში, რამეთუმ მსგავსი სიყვარული ალბათ იშვიათად მოიძებნება საქმე.